მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ლაითმოტივი, მე კი ამ გადაცემის წამყვანი სალომე კახეთელიძე ვარ. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი 12 წლის იყო საზოგადოებამ რომ გაიცნო და მის მიერ განსახიერებული პერსონაჟები მანანა, ტურფა, მარო, დღესაც ისევე უყვართ როგორც წლების წინ. ალბათ მივხვდით რომ დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარია ყველასათვის საყვარელი და მხიარული მსახიობი ქალბატონი ნანული სარაჯიშვილი. მოგესალმებით ქალბატონო ნანული და ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში. მადლობა მეც რომ მომი წუეთა, კეთილი იყო შემი ფეხი. თენასე პირველად ვარ და ძალიან მიხარია რომ ახალგაზრდებთან მაქვს ხოლმე ურთიერთობა. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ბავშვებით დავიწყოთ. ვანო სარაჯიშვილი შვილიშვილი იყავით. როგორი ბავშვი იყავით? მკაცრი მშობლები ყავდათ? თქვენ ყველაფერი გზოდნია და რაღაცა მომავალით. კი, იცით რა, დედა არ იყო მკაცრი არა, დედა არა და мама ცოტა ისეთი კახური ტრადიციების პატარებელიცა და შედარებით мама კი მკაცრი იყო. კი ყვარდეთ შატალოებზე სიარული? კი, როგორ არა, ხა რომელ ბავშვად უყვარს მით უმეტეს, მაშინ ხა არ ვიცი როგორ არის, დიდი ხანია სკოლა დავამთავრე და რაღაც მახსოვს, მაგრამ მაშინ ძალიან ისეთი ის იყო, იცით, აი სიმკაცრე იყო ხოლმე იმ დროს, მაგრამ აიც ვახერხებდი. ვახერხებდით. რომელი საგანი გიყვარდათ ყველაზე მეტად, ან რომელი არ მოგწონა, არ გიყვარდათ? არაფერი არ მიყვარდა. სკოლაში მაინცამაინც როიცი ახლა მე რომ დავა კარგად ვწავლობდი და რაღაც არა მოგატყუებთ რო თქვა, მაგრამ მე რაღაცა ჩემი განსაკუთრებული ის მქონდა იქით. სკოლაში იყო ძალიან კარგი გუნდი სიმღერის სკოლაში, აი ყველაფერში დაკავებული ვიყავი, გუნდის დირიჟორი ვიყავი, მე იყო სპორტი, სპორტში, კალათბურთი, ხელბურთი. აქტიურად იყავი დაკავებული ყველაფერში. ჩართული ვიყავი სულ ყველაფერში, აბსოლუტურად და ამიტომ პატიობდი ჩემ ასე თქვა. განაშაულებს. ხო, პატარ-პატარა. ბაძავდი თვითონს ბავშვობაში? რა მხრივ? აი ყველაფრით თუნდაც ხო ყავთ ხოლმე კუმირები გამორჩეულად იდეალები. ჩემი კუმირი იყო საერთოდ ბავშვობიდან სოფიკო ჭიაურელი. გიჟდებოდი და ნუ რაღაცა ერთი პერიოდი იყო, აი ჩვენი ეზო თუ გაქვთ ნანახი ფილმი, აი გავსებდნენ კიდევაც ერთმანეს და რაღაცა და ძალიან მიყვარდა სოფიკო და ასე ვთქვა ჩემი კომილი იყო. უკვე 10 წლეულები რას რუსთაველის თეატრში მოღვაწეობთ, როგორ გადაწყვეტეთ რომ თავიდან თეატრალურ ინსტიტუტში ჩაგებარებინათ, თან ვიცი რომ მასწავლებლობას აპირებდით და აი სწორედ ამიტომ გავგიზი, საიდან ჩიტი ყავთ, საიდან იცით? ხო, იცით რა შეასახმე, მე ხა რადგან 12 წლის ვიყავი და უკვე შეუდექი ასე ვთქვათ მოხდი ამ გაუგებრობაში ფილმში რომ ვითამაშე, მიუხედავად იმისა, მაინც მივხვდი რომ ეს არის ძალიან ძნელი სპეციალობა, ძალიან რთული, ძალიან გარდა იმისა რომ უნდა კონდეს ნიჭი, უნდა კონდეს იღბალი, დიდი შრომა საჭირო ყველი, რაღაცა შევშინდი. და მაინც მინდოდა პედაგოგობა, რომ ბავშვები მიყვარდა ძალიან საერთოდ პატარობიდან მიყვარდა ბავშვები და გადავწყვიტე რომ უნდა ჩავაბარო, რომ გამოვიდე პედაგოგი მეთქი, მაგრამ მე როდესაც გადავიღეთ ჩვენ ეს ფილმი მანანა, მოგეხსენებათ იქ როგორი თანავასოები, ამაზე ალბათ ვისაუბრებთ მე, ხო? თამაშობდა ჩემთან ერთად და ქალბატონი სესილია, რომელიც ჩემ ბებიას თამაშობდა, თაღაიშვილი ძალიან დიდი მაგალითი და გაკვეთილი იყო ჩემთვის მაშინ მით უმეტეს. არამარტო თქვენთვის, ყოველთვის. ხო, და მთელი საქართველოსთვის და არაჩვეულებრივი პიროვნება იყო და მე ძალიან დამეგობრდი, ძალიან მეგობრობდი რაღაცა და
როდესაც ვამ, ну, მე მქონდა ურთიერთობა და როდესაც ვამთავრებდი სკოლას. ქალბატონმა სესილიამ მკითხა, რომ რა შვები ეხა გოგო შენ სადამარებ, მე ვთქარი, რა ვიცი მეთქე, ესე პედაგოგიურზე მინდა. ნი ვკონს ლუჩია, ესე მახსოვს რუსულად მითხა. არავითარ შემთხვევაში, რომ შენო თეატრალურზე უნდა ჩააბარო და ну, ჩემთვის ქალბატონ სესილიას სიტყვა ეხა რა იყო მოგეხსენებათ და ეთყობა სადღაც მაინც მინდოდა. აი, რაღაც ქვეში გულის კუნჭულში ხო რაღაცა მინდოდა, მაგრამ რაღაც ბეშინოდა და ამან კიდევ ერთი ბიძგი მომწარა, ხო, ჩამებარებია. Sen şemogevno, sen yazı. Zaket mi dres dedik? Arka inat ikan, ben öyle feyir izliyem. Titkos gange, dres ara feyir izliyem. Ho, bir tane, taş planti, duyacağım oraya. Matlo babne. Guli gada meri. Bayağı tuğla dres aritmetik itmaz, sen gelme gamu izahtos metkine rağa gmeşfele. Ara batonlar, asya var şiirse bak agrdevdes. Tu dres atar da gimzadedia, gaqveti li argitsi rasvida. Da gadrop magdekhvetata. Ze tsalem midoda da mere mamas arundota. Kategoriuli tsiraghdegi iqo mamachem, itsit ra. Mashin chota ekha svanairat arize teatraluri institutu itvleboda iset ra, nu mitumetes ekha gogoebsit arushvebde kholme ro ragatsa nu ისეთი მათითვლებოდა და მამას არ უნდოდა და მე და დედა მოვილაპარაკეთ რომ მოდი ჩუმად ადრე იყო თეატრალურ ინსტიტუტში საერთო ჩაბარება კონსერვატორიაში აკადემიაში სამხატვრო და თეატრალურ ინსტიტუტში იყო გვიან ადრე აბარებდი და მე იყო ჩეულებრივი აგვისტოში გამოცდები და მე და დედა მოვილაპარაკეთ რომ მოდი ჩუმად შევიტანოთ საბუთები არ უთხრათ მამას იქნებ ვერ ხვდები, არა, თუ ვერ მოხვდები, რატო უნდა ვანერვიულოთ და თუ მოხვდები, მე ესე პოსტფაქტუმ დავაყენებ და მე ნახოთ რა იქნება, თქო და მოხვდი. ჩავავარე და მოხვდი და ну, კი იყო წინააღმდეგი мама, მე იყო მოლაპარაკებები, ესა ისა რაღაცა და მაინც მე სხვათა შორის აი ფილმი რო გამოვიდა, მანანა ძალიან მოწონდა და ძალიან ამაყობდა ჩემი შვილიაო ბაქილი ძაღლად. მე თქვი ხო და მაჩი რატო არ სურდა რა. ხო, აი ესე თეატრალურ ინსტიტუტში არ სურდა და ну, მე სპექტაკლებზეც მოდიოდა და ძალიან გახარებული იყო. უხაროდა თქვენი თამადა. კი, როგორ არა, ფილმებსაც და ყველაფერი. კი. ხდებოდა თქვენ ცხოვრებაში მაშინ, როდესაც მანენეს როლზე დაგამტკიცეს? ოი, ძალიან კარგი და ძალიან ბედნიერი წლები ჩემ ცხოვრებაში, ასეთი დიდი, რა ვიცი, ზეიმი და ასეთი რაც მე გავიარე, ალბათ იშვიათად რომ ბავშვი. მე მაშინ იცით როგორ იყო? აი ეს ფილმი რო გამოვიდოდა, ეს იყო დიდი ზეიმი. ეხა კინოში ნაკლებად არის ხალხი, ნუ მე ტელევიზია გაიხსნა და ეხა უფრო ტელევიზიასთან არის მიჯაჭული, კომპიუტერი რაღაცები ნახულობენ ფილმებს და აი ესე გამოდიოდა, ისე კარგად მახსოვს, ორშაბათობით და ხუთშაბათობით ახალი ფილმები. ეს იყო კინო რუსთაველი, სპარტაკი იყო კინო ეხა სადაც აი თეატრალური ინსტიტუტის ის არის დარბაზი, კინო სპარტაკი იყო, ამირანი არისო მაშინ, კინო თეატრი ამირანი არისო და მე მახსოვს რომ რა ამბავი იყო რომ გამოვიდა ეს ფილმი დიდი აფიშები და დიდი ზე ძალიან ბედნიერი ვიყავი და ძალიან ნუ ასეთი ბედნიერება კიდევ ამბობ რომ ბავშვებმა იშვიათად. ის ისტორია მოგვიყავით როგორ მოხვდით? მაშინ იყო იცით სინჯები. ასე არისო, აი ხა ვთქვათ რეჟისორს როცა უნდა რა შეუძლია რომ აიყვანო სახიობი. მაშინ იყო ამტკიცებდა მას სამხატვრო საბჭო. მე სამხატვრო საბჭო აგზავნიდა იმაში რა ქვია ცენტრალური კომიტეტი იყო ის ამტკიცებდა და ძალიან დიდი ბარიერები იყო. გადაიხო იყო საბჭო. ხო და ძალიან ბევრი ბავშვი დასიჯეს. 1500 როგორც მონაცემებით როგორც წერია გაზეთიც მაქვს შენახული გაზეთშია და 1500 ბავშვი გასიჯეს და ну ратомღაც რა ვიცი, თომა ვერ შეარჩიეს და მე არ ვიცოდი ეს არის საქმის კურსში არ ვიყავი არაფერში და ერთ-ერთ
ასე ვთქვათ, ოჯახურ ქეიფში ჩემი და უკრავდა ძალიან კარგად. ამასობაში ჩემი და უკვე გადაღებული იყო უკვე ფილმში სამუდარელი ჭაბუკა, დისროს რო თამაშობს, ის არის ჩემი და უფროსას, ხო, პატარა დას თამაშობს ბაკამახარაძე, იმე და კახიანის ძებს თამაშობენ და ხო, ჩემი და იყო უკვე ფილმში გადაღებული. და გუნახა რეზო ჩხეიძემ, ბატონმა რეზომ, ვისი ძალიან დიდი მადლობელი ვარ. Და უთხრა მე რეჟისორებს, კონსულტანტივით იყო, იცით, ეკითხებოდნენ ბატონი რეზო, მაინც ახლა მოსკოვში ქონდა გიკი დამთავრებული, ჩამოსული იყო იქიდან და ეკითხებოდნენ ეს რეჟისორები, რომ აი ესეთი სცენარი წააკითხეს და ბავშვი ეძებთო და ესე ვერ ვიპოვეთო. მე ბატონმა რეზომ უთხრა, რომ აი გუშინ ნახე ერთ-ერთ კეიფში აი ესეთი ბავშვი, უთხრა რომ ეხლა ლამაზი არ არისო, მაგრამ ნუ აი ისეთი ცოცხალიო, ძალიან კარგად ცეკვავს. ნუ ამ როლისთვის შესაძერი. ხო, აი ამ როლისთვისო შესაძერია და დაურეკეთო და გასინჯეთო. ნუ იქ როგორ იყო ხოლმე, ჯერ ფოტოებს გადაგვიღებდნენ, მე თუ მოეწონებოდათ, მე ფოტოები და მე ფირზე იღებდნენ უკვე და მთელი ის იყო, რა თქვიანი. ამბავი. ხო და რო დარეკეს კიდე სტუდია და წაიყვანეს ჩემი და, იმიტომ რომ ვერც წარმოიდგინეს, რომ მე ხა არანაირად გამორჩეული ბავშვი არიყავი, ჩვეულებრივი და ძალიან ისეთი, რა ქვია. და წაიყვანეს ჩემი და, წაიყვანეს და ვაიმე ის გადასარე ჩემი და ძალიან ლამაზი იყო, არ ვარდით ერთმანეთს საერთოდ მე და ჩემი და ვაიმეო გადასარევესო, მაგრამ დიდიაო, ნუ ჩემი და უფროსი იყო ჩემზე 6 წლით. და მე ბატონმა რეზო უთხარ, ვარაო ალბათ უფროსი მე თქვენ დარეკეთო და უთხარით პატარა წამოიყვა. ნუ ეს რა იყო ოჯახში, რომ ესე იგი მე კინოსტუდიაში რაშუაში არა ისა და ნუ სასაცილოდ არ ეყოთ. ნუ მოკლედ როგორც იქნა წამიყვანეს რასაკვირველია უფროსთან ერთად და ეს იყო ჩემი ნათლია, რომელმაც წამიყვანა. დედა ჩემი არ წამოვიდა, არ ჩათვალა ეს არანაირი მათ რომ რაღაცა გამოვიდა და ჩემმა ნათლიამ წამიყვანა, რომ შევედი, მე არ დამავიწყდება, ისეთი ლამაზი გოგოები ვნახე, ისეთი ლამაზი ბავშვები, ნუ ერთი მეორეზე უკეთესი სულა. და რაღაცა გამიჩნდა, იცით, პროტესტივით რაღაცა, რომ აი ხა მე ამ ბავშვებში ეხა ვინ მე, როგორ გადამიიღებენ ასეთი ლამაზი ბავშვები არიან და აბა გენაცვალე ხა რეჟისორი მეუბნება, ლექსი წაგვიკითხეო, ესე დავაქნიე თავი. ისე ლექსი ვარაო? არა, ეს გავა. მაშინ იმღერეო, გავაქნიე თავი. მაშინ იცეკვეო, ჩვენო ვიცით რომ შენ კარგად ვღერიო, ცეკვავრა და არა, არაფერი არ გავაკეთე. აი ამ ფონზე, ესე იგი ამ ლამაზი ბავშვები რომ დავინახე, რაღაცა თამოყარეობა მიმოქმედა, რომ მე მაინც არ გადამიიღებენ ეს ქვეტექსტი, ესეთი მქონდა და რა თმინდა ეხა ეგ так тави შევირწყვინო. მოკლედ წამოვედით. რა ასაკში იყავით ამ დროს? აა 11-12-ის გახდი აი გადაღების პერიოდია. ხო. ხო და მე ისევ დარეკეს, არაფრით არ მომეშვენ, იმიტომ რომ ნუ მიხვდა რომ რაღაცა დაკომპლექსდა ეს ბავშვი რაღაცა და მეორედ კიდევ დამირეკეს და წამიყვანეს და ამ ლამაზი გოგოების ჯინაზე ვიმღერე, ვიცე ყველაფერი გავაკეთე. მე ერთი რაღაცა ღერო და აღარ მახსოვს იმ ქალის გვარი და სახელი, მას ვცინებდი რაღაც ჯარს ღერო და რაღაცა ეს გავაკეთე და წამოვედი. ნუ გავიდა რაღაცა პერიოდი და მე დარეკეს უკვე რომ ფოტოებზე უკვე ფოტოსინჯები იყო, ფოტოსინჯები გააკეთეს, მოეწონათ სხვათაშორის ფოტოსინჯები და მე უკვე გადაგვიღეს ფიზე და როდესაც დარეკეს უკვე რომ დამამტკიცეს მოკლედ ეს ყველაფერი რომ დამთავრდა, დედა ჩემი და მამა ჩემი იყვნენ მოსკოვში წასულები, არც არაფრად არ ჩათვალეს ახლა ეს ამბავი და დარეკეს რომ დავამტკიცეთო და აი რომ გავიგე ეს რომ მე დამამტკიცეს, ისე იმოქმედა ის ემოციები, თუ დატვირთული ვიყავი რომ 39 მქონდა სიცხე, ამიწია ისე ვინერვი უკვე. და მე აი ესე მოხდით და მოხდით. პირველი სპექტაკლი თუ გახსოვთ და ის დებიუტი, როდესაც ფეხი დადგით სცენაზე, რა ემოციები ახლდა თან ამ ყველაფერს? როგორ არ მახსოვს იმას, რა დამავიწყებს, ისე ვინერვიულე. პირველი სპექტაკლი სხვათაშორის მეორე კურსზე ვიყავი, როდესაც რობერტ სტურვამ დადგა სპექტაკლი ხანუმა. და მე ჯერ არ ქონდა დამთავრებული, მეორე კურსზე ვიყავი და სოფიკო ჭიაურელი, ცნობილი ბაღდადური რო ცეკვავდა სოფიკო გეცოდინებად.
სოფიკო ცოტახანი გადმოვიდა იყო რუსთაველის თეატრში და მე ისევ დაბრუნდა თავის მარჯანიშვილის თეატრში. და ნუ ეს ცეკვა უნდა ეცეკვა ვიღაცას და ქორეოგრაფი იურესერცკი, რომელიც იყო ამ სპექტაკლის ქორეოგრაფი, თან პარალელურად ჩემი პედაგოგიც იყო ინსტიტუტში. და მითხრა რომ შენ უნდა იცეკო. ნუ ახლა რა დამემართა წარმოიდგინეთ, მეორე კურსზე ვარ ამ ბუმბერას მსახიობებთან. ესე იგი და თანდა ჩაანაცვლოთ ისევ გუმბერაძის მსახიობები. წარმოიდგინეთ ხო, ეროსი მანჯგალაძე, რამაშჩიკვაძე, სალომე ყანჩელი, ჯემალ ყაღაძე, ესენი ამებთან ეს და ძალიან ვინერვიულე და ნუ პირველმა ცეკვამ ასე ვთქვა, ცეკვი დაიწყე რუსთაველის თეატრში, არ ვიცი როგორ დავამთავრე, მაგრამ ცეკვი დაიწყე, უბრალოდ ხოლმე. ხო და კარგად ჩაიარა პრემიერამ და აი მეორე კურსიდან ჯერ არ ქონდა და პარალელურად სწავლობდი და თანამ სპექტაკლებს თამაშობდი. მე უკვე დავამთავრე ინსტიტუტი და დამდოვეს რუსთაველის თეატრში. თქვენ ცხოვრებაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფილმია ასევე გარიგებაც, რომლის გამოც საერთაშორისო კინოფესტივალზე ოქროს არწივიც კი მიიღეთ ქალის საუკეთესო როლის შესრულებისთვის და რამდენადაც ვიცი რეჟისორმა, ბატონმა ზაზა კოლელიშვილმა თქვენს შესახებ გადაწყვეტილება ბოლო წუთებში მიიღო, რომ თქვენ მიიღოთ მონაწილეობა ამ ფილმში. როგორ იყო ეს ისტორიაც, რომ მოგვიყვეთ და გაიხსენოთ? ხო, ეხა მე გულწრდება ხოლმე, რომ ამბობენ, რომ ანანა ვერისმის ველოდიები გარიგება და მე ერთი 20 ასამდე ვარ ხო გადაღებული, მაგრამ ხო ის რაღაც მაყურებელი რომელსაც შეიყვარებს და თუ უყვარს და რაღაცა. ეს გარიგება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფილმია, რომელმაც ძალიან დიდი სიხარული მომიტანა და შემთხვევით აი აქაც ასე შემთხვევით ზაზა მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მეგობარი იყო, არ ქონდა ჩემი გადაღება გადაწყვეტილი, გუნდოდა კახელი გოგო მსახიობი და სპექტაკლი გვაქვს, ესეთი სპექტაკლი გვაქვს, ესე მას კრიმს ვიკეთებ, ასე შემოვიდა ზაზა ჩვენთან ოთახში და მე და მარინას აღარაცა ძირა და მარინას უთხრა, რომ ასეო ვიღებო ფილმსო, ესე ისე, რომ მიულოცე ზაზას, რომ ისი პირველი ფილმია, მიულოცე ძალიან გამეხარდა და მოუყვება ამ შინაარს და ჩვენ კრიმს ვიკეთებ სპექტაკლი გვაქვს, ძალიან მომეწონა, მაგრამ აი აბსოლუტურად არ ვიფიქრია, რომ შეიძლება ახლა მე თქვენ გეთამაშოთ. ხო, მე მეთამაშა, არც შემოუთავაზები არაფერი ჩემთვის და ნუ მარინას უთხრა, რომ შეიძლება გათამაშო ის ისა აი მეორე ის ცოლის როლი და ისედაც მარინა ძალიან გაიხარდა, მიგულოცა ყველაფერი და გამტარდა ეს ჩვენი საუბარი. გავიშალეთ ასე. და ერთ-ერთ ჩვენი ერთ დღეს ეს იყო უკვე საფული იყო, უკვე მიდიან გადაღებაზე, ჯგუფი მიდის გადაღებაზე და მირეკავ ზაზა, ანუ ჩაალაგე ჩემოდანი მოემზადებ, აი მე მეთქი რა, ჩაალაგე ჩემოდანი. სად მივდივარ? რა, სად მივდივარ? რა მივდივარ? ფიქრე ცოლად ხო არ მომყავა, ცოლი ყავს კაცო, რა უნდა ზაზა, რა შეესაქმე? აი ესე გუშინო მე და ნათია მოსცენარის ავტორი მისი მეუღლეა, ნათია გოგოჭური და ვიფიქრეთო და მოვიფიქრეთო, რომ შენ გვინდა და გუგა პიპინაშვილი. სხვა ისინი იყო, საწყალ მამუკა კი ბალეიშვილს უნდა ეთამაშა. იჯოსული და იკახა, უნდა მე აბსოლუტურად თუ შეიცვალა. მონაწილეები მარინას გარდა. იმ დღეანდელი ვითარ დამში. ძროხას რო ჩამოვალ მე მომწვე. კარგი გავი. ხო, გაზი ბალონი კარებში გამოდგი თორე, გაზისკაც მე რომ გაასწროს. აი ჩამოვარდე ჭირის გაჭმეთ. გავიგე მეთქი, მიდი. ის შენი მკვდრის გამცილებლები სახლში აღარ მაათრიო თორე. ცეცხლს მივცემ აკაურობას. ვინე? რასა ბორძიკო? დონდი კი მაგრა დაიჭი ემაგებიდან არ გადმოვარდე. შენ ფეხი გამაარჯი. წავედით გადაღებაზე. ახალი გამოყვანილი მყავდა ისე კარგად მახსოვს წითელი მასკვიჩი, რომელიც ფილმში არის გადაღებული. კი, ჩემი მანქანაც დაწესდა, ეგრე კი არ არის ხო? წავედით ჩავჯექით ამ მანქანაში, ჩემი მანქანით და წავედით კახეთში. თელავში ჩავედით გადაღებაზე და მიუხედავად იმისა, რომ მე კახელი ვარ, წარმოშობით საერთოდ კახელები ვართ, სარაჯიშვილების ციხიდან, ციხიდანა ვართ და
ჩემ და სამაცხინოთ მაიზამაიც არ ვიცოდი ეს კახეთი კარგად და ეს კი გავაკეთე, რომ დილით ავდგებოდი, ადრე ვდგებოდი, ჩავდიოდი ბაზარში, თელავის ბაზარში და სწავლობდი ამათ დამოკიდებულ ურთიერთობას, კილოკავი, როგორ ელაპარაკებიან ერთმანეთს, რა ხდება, იმიტომ რომ მე ხო ბაზარში ვყიდი რაღაცებს და ეს მაინტერესებდა და ყოველ დილით ჩავიდოდი და დავატყავდი წრეს, გავჩერდებოდი, უსმენდი ამათ დიალოგებს, რაღაცა ისა ისა და ისე რომ ვემზადებოდი ამისთვის, მოვემზადე. მოდი, რომელი საათი? არ ვიცი გენუა. უიმე, უკაცრავად. საათი ვერ მეტყვით. ორია. უიმე, ორიო, დამაკვიანდა. დაიყო გოგო, სადაგვიანდა. ოქსაძე კლინიკაში ყავდა რექიმის დაფარებული. ხო და აი, ერთ საათში აქ ვიქნები ნინადეი. შენი ჭირი მე, ისევ შენ უნდა მიშველო. აი, ექიმი ვიშოვე იმისთან და როჰა. აი, სუტყვები გააჩენინა. იქნება შენც რამე გეშველოს. ეგასაც თან წავიყვა. კაკი, იქ და სიანსი ყოფილა. მერე დაიწყო გადაღება და ხუმრობით დაიწყო და მე რაღაცა კარგი იმით დამთავრდა. რეზულტატი კარგი იყო, რომ იცინოდა ეს ჯგუფი, იცინოდა რომ აუ ოსკარს, ამ ოსკარი უნდა იყოს, ამან ოსკარი არა, მაგრამ უკრო საწივი ავიღე და ძალიან მადლობელი ვარ ზაზაცი, რომ ზან შეიყვარა ხალხმა ეს თითო პერსონაჟი. ეს ფილმი ძალიან უყვართ და მეტი რა არის მსახიობისთვის, ძალიან მაყოფილები ვიღავით, რომ კარგი ფილმი გამოვიდა. გამორჩეულოს თუ გიყვართ თქვენს მიერ შესრულებული და განსახიერებული რომელიმე პერსონაჟი? აი, რომელს გამოარჩევთ ყველაზე მეტად? იცით რაშია საქმე? ხო იცით როგორ არის, აი ყველაში რაღაცა შრომა მაქვს ჩემი ჩადებული. რა თქმა უნდა, ხო. ყველასამე ძალიან ისეთი მსახიობი ვარ, რომელიც ძალიან ნერვიულობს, ძალიან ღელავს, სულ რაღაცა განვიცდი, სულ ვაიმე ესე უნდა. ჩემ ფილმებს აი რომ გამოვარ უყურებ ხოლმე. იმასე როდესაც არის ჩვენება რაღაცა პრასმოთს რო ეძახიან, არ უყურებ ხოლმე, იმიტომ რომ სულ ვიცი რომ უნდა აღმოვაჩინო, რა ის ესე უნდა გამეკეთებია, ეს ესე უნდა გამეკეთებია, ამიტომ ძალიან კრიტიკული ხარ საკუთარ თავზე. ძალიან კრიტიკული ვარ, რაღაცა მე მგონი უფრო გადაჭარბებულად. ხო და არა, ეს კარგია რომ ასეა და არ გიждები და არ ის რა ქვია შენ რაღაცა დამუშავე. ხო, ხო, მაგრამ ძალიან ისა და როდესაც ეს ფილმი გამო, ხო, აი ამაზე ლაპარაკობდი ხარ, აი შრომა მაქვს ჩადებული, იმიტომ თქვი რომ ყველა მიყვარს. თქვენ შემეკითხეთ რომ გამორჩეულად რომ ყველა მიყვარს. აი ხა ვერისუბის მელოდიებში პატარა როლია ძალიან, მაგრამ და უსი აი პლასტიკაზეა ძირითადად და იმაზე აწყობილი, ხო, ძალიან მიყვარს. აი გამორჩეულად მიყვარს ვერისუბლის მელოდიები. ნუ გარიგება თავისთავად, მანანა თავისთავად და კიდე რამდენი ფილმი მაქვს და ყველა მიყვარს, მაგრამ რაღაცა სხვა არის ხალხი, რასაც შეიყვარებს. ხო. ხო, აი არის რაღაცა ხალხი რაღაცა განსაკუთრებულად რომ შეიყვარებს ხოლმე პერსონაჟს და ეს ძალიან მიხარია. ხა რომ დავდივარ ხოლმე ქუჩაში მომაძახე მე რაღაცას, აი იმიდან, აი ამას ხელი დაედება ვიღაცას ინტელექტუალური ფილმი და ხო, ზეპირაციცია ხოლმე, რომ ესე იგი ის იმას ნიშნავს, რომ ხალხს უყვარხარ, უყვარს ეს. შეყვარებული ყოფილ ხართ? აბა რა, იმიდან საბავშვო ბაღიდან. მართლა? როგორ გახსენდებათ ეს პერიოდი? კარგად, აი ხა მახსენდება მეცინება საბავშვო ბაღში. მახსოვს ძალიან ცოტა ხანს ვიარე, მაგრამ პირველი ვინც მომეწონა ბიჭი ქართულს ცეკვავდა ჩემთან ერთად. ძალიან მომწონდა. მოიხიბლეთ? კი, მოიხიბლე. მერე აი ამ სკოლის პერიოდში შედარებით უფრო სერიოზული ურთიერთობა ალბათ. ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ უამრავ საინტერესო თემებზე, ამიტომაც არ გადართოთ და დაგველოდეთ. ცირე სარეკლამო წრის შემდეგ ჩვენ კვლავ დაგებრუნდით და ჩვენი სტუმარი არის ქალბატონი ნანული სარაჯიშვილი, ვინც ახლა შემოგვერთდა მათთვის. ქალბატონო ნანული, როგორია თქვენი ერთი ჩვეულებრივი დღე და რის გარეშე არჩეულია ამ დღეებს? ერთი ჩვეულებრივი დღე, როგორც ასეთი, აი რომ გქონდეს ყოველ დღე ერთი და იგივე, ის ასეთი გრაფიკი არა მაქვს. აი ხან რა რადიკალურად განსხვავებული. აბსოლუტურად, იმიტომ რომ აი ერთ დღეს თქვა მაქვს გადაღება, მეორე დღეს მაქვს ან რეპეტიცია მაქვს, ან
თუ არაფერმა კუსტმაზე უნდა გავიქცე, რომ აი სხვადასხვა ისა მაქვს რა, კუსტმაზე უნდა გავიქცე, ან ბასეინზე გავიქცე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ რიტუალი როიციან აუცილებელი აუცილებლად უნდა წავიკითხო მამაოჩვენო დილით, ადრე დგები სხვადასხვის რატომღაც მაქვს თუ არა საქმე, მაინც მიყვარს. ხო, შეჩეული ხარ და ხო, შეჩეული ვარ. ადრე დგები და აუცილებლად გერკულესი უნდა მიირთვათ. აუცილებლად ეს როგორც ისა, ამას უკვე ძალიან წლების მანძილზე ვაკეთებ. მე ყავა უნდა დავლიო. მე არ მინავ თქვა, მაგრამ მაინც უნდა თქვა, სიგარეტი უნდა მოუწიო. და მე უკვე აი სხვადასხვა გააჩნია ის, იმიტომ რომ სულ სხვადასხვა ის ამაქვს ხოლმე საქმეები. სპორტულად ცხოვრობ, კოსტუმზე დავდივარ. კი, კი, აუცილებლად, აუცილებლად. მე საერთოდ ბავშვობიდან ვიყავი ისე. სპორტული, მოძრავი. კი, კი, სულ თამაშობდი, სპორტზე დავდიოდი, ხა გაგეცინებათ, ჩემი ცეცინება ხა რო ვეუბნები, კალად მურთელი ვიყავი მეთქი, მაგრამ აი ბიზანსაც უნდა მოყვე, სასაც მოყვე. მოვიდნენ სკოლაში, უნდა წაიყვანო ბავშვები, კალათბურთი, გოგოები რა, არჩევდნენ. და შემოვიდა ფიზკულტურის გაკვეთილზე, შემოიყვანა მასწავლებელმა. ანუ რასაკვირველია, პირველი სამი მაღალი გოგოები იყვნენ რაღაცა და ეს სამი გოგო მარჯვნისაკე და გაიყვანეს ესენი. ერთი წუთით ფიზკულტურის მასწავლებელმა უთხრა იმ ტრენერს, ვინც იყო რა, მწვრთნელს მოსული, ასარჩევად ბავშვებს, რომ აი ეს ძალიან სწრაფი ბავშვიაო და გამოგადგება თუ უთხრა და აი ეს წაიყვანე თუ მაღალი არ არის, მაგრამ გამოგადგება თუ და იმის მერე დავდიოდის უკალათბურთზე. ყველაზე ხშირად სად შეიძლება თქვენი ნახვა? სხვადასხვა ადგილებში. ну ესე კონკრეტულად სადაც ყველაზე დიდ დროს ატარებთ არის? ხო, არა, არა, ესე დიდ დროს რო ვატარებდე, როდესაც რეპეტიცია მაქვს თეატრში, როდესაც გადაღება მაქვს გადაღების პოეტაზე, ეხლა თუ შეიძლება ვიტყვირო, არაჩვეულებრივი ის მქონდა ეხლა გადაღება ამ ზაფხულს, უბრალოდ შემოდგომაზე. სექტემბერში დამთავრდა ახალი ფილმი, რომელიც მოსკოვმა გადაღო, მე და კახი კავსაძე თამაშობ ცოლქმარს. და ჯერ არ გამოსულა ფილმი, ეხა ალბათ მონტაჟი კეთდება და გასაფხულის საფხულისთვის უბრალოდ ვიქნება. დიდი სიურპრიზა ველოდეთ. ხო, რა ვიცი, ძალიან კარგი მსახიობები თამაშობდნენ, ძალიან საინტერესო ჯგუფი იყო, ძალიან კარგად იმუშავეს. იყვნენ მოკლედ ინტერნაციონალური ჯგუფი იყო რა. მე და კახი ვიყავით მარტო ქართველები. დანარჩენები ჩეჩნები, სომხები, აზერბაიჯანელები, ოსები, რუსები, ყველა ეროვნების, კი, ყველა ეროვნების ხალხი თამაშობს, სახიობები, არაჩვეულებრივი სახიობები და ნახავ თვითონ ეგრე, ხა ფილმი არ ვიცი, წირა. როგორი ექსკლუზიური ინფორმაცია მოგვითხარით? ხო, ხო და ფილმი არ ვიცი როგორი გამოვიდა, მე არ მინახავს, ეხა ჯერ მონტაჟი კეთდება და ნახოთ. რატომ უნდა გამოვიდეს ცუდი? გამოვიდეს, ხო, მინდა რომ კარგი გამოვიდეს. ახლა დაურეკეა პროდიუსერს, დაურეკეა რომ ისეთი კარგი ფილმი გამოდინე. რა ვიცი, გოგო, რა იქნება? აი, ამერიკა პროდიუსერმა კახი ვიცა, როგორ იქნება, არ ვიცი და ასე რომ ცოტა ის მოუხდათ შრომა ჩემ და კახის იმასთან დაკავშირებით, რომ ცოტა ასე ვთქვათ, ახალგაზრდაც გამოიყურებით ცოლობის თაობაზეო და რაც გრიმი გამიკეთეს იქა, რომ დამაბერეს ასე ვთქვათ. ნახოთ, ნახოთ რა გამოვა. რა თქმა უნდა, რომ ძალიან კარგი გამოვა. რასაც დაკარგეთ ყოველთვის დრო არის ის რაღაცები, რასაც ნანობთ თქვენ ცხოვრებაში ახლა ამ გადმოსახედიდან. საერთოდ ხო ვიცით, ადამიანი არასდროს არ არის კმაყოფილი. სულ რაღაცა ფიქრობს, რომ მეტი უნდა გაეკეთები, აი იმ დროს მეტი უნდა გამეკეთებია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რასაკვირველია, რაღაც რაღაცეები, აი რაღაცა სწავლასთან დაკავშირებით შეიძლებოდა, რომ ბევრი მესწავლა, არ უჯერებდი, უნდა მე მესწავლა ბევრი რაღაცეები და უფრო კარგი იქნებოდა, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში ისე რომ მე რაღაცა უსაქმურად გავატარე ჩემი ცხოვრება, ამას ნამდვილად ვერ ვიტყვი, ყველგან ვიყავი დაწეთული. თუ პიონერთა სასახლეში, თუ სკოლაში, გუნდი, თუ გადაღებაზე, თუ ისა, ისე რომ მე. თქვენ ცხოვრებაში რა პერიოდი იყო ყველაზე მძიმე და მტკივნეული? მძიმე და მტკივნეული მქონდა არაჩვეულებრივი ბავშვობა. ძალიან კარგი მშობლები მყავდა, ძალიან ყველანაირად კარგად ვიყავით და ბედნიერად ვიცხოვრეთ და მადლობელი ვარ ჩემი მშობლების, ნამდვილად.
მაგრამ მე როგორც ხდება, ხო იცით, მე გადამეცვალა мама, მე გადამეცვალა და ახალგაზრდა, რომელიც წავიდა და მე ბევრი მეგობრები და ეს ძალიან მტკივნეულად აისახა ჩემს ცხოვრებაში, ხო და ისე რომ რაღაცა ძალიან ჯვარი მწერია და რაღაცა ისეთი, აი ეს მეგობრები და ოჯახი წევრები, ხო, რომ დაკარგავ შენ საყვარელ ადამიანებს, ეს ძალიან ძიმეთ, ხო. არის ის რასაც რაც ჩვენ არ ვიცით საზოგადოებამდე, მარტო თქვენ აკეთებთ. რასაც ვაკეთე? დიახ, და ჩვენ არ ვიცით საზოგადოებამ არის ის. მე ესეთი რა. ხო, რა ვიცი, მე მგონი არა. და როგორ ხდება, იცით? აი სადმე რო წავა, ეხა მითუბეთეს Facebook-ზე, აი ნანული იქ იყო, ნანული დადებე რაღაცა Facebook-ებზე, რაღაცა პაპარაცი ფოტო. ხო, რაღაცა კაცო, ყველაფერი ისეა. ჩემი ცხოვრება ყოველ შემთხვევაში ასეა ძალიან ისე ღიად. აი რა ჭორი გაგიგიათ თქვენზე, ისეთი რაც თავადაც არიცოდით. ოი, ჭორები რამდენიც გინდათ, ხო იცით როგორ არის, ეხლა მსახიობის ცხოვრება უჭოროთ არა. აი, რამდენჯერ მომკლეს კაცო, мама ჩემი მუშაობდა ერთი პერიოდი ჩაქში, ხილის წვერების ქარხანაში და სად мама ჩემი მეღვინე იყო და იქ ჩაუტანეს ამბავი, რომ აი ეს ბავში თურმე ავარიაში მოყვა, გარდაი რამდენჯერ იყო ესეთი ჭორი, რამდენჯერ, ძალიან ბევრი. ხო, ბოროტი. რამდენჯერ გამათხოვეს, მაგრამ რეალურად ვერ გამათხოვეს და ამ შემდეგ და ბევრჯერ, ბევრჯერ და მეცინებოდა ხოლმე, აი იმას გაყვა, ამას გაყვა, იმაზე თხოვდება, ამაზე თხოვდება. სინამდვილეში ყველაზე ისი დავში ასე გაუთხოვა. ყველაზე დიდი სიგიჟე რა ჩაგიდენია ცხოვრებაში? ბევრი სიგიჟეები ჩამიდენია. ახალგაზრდა ხო იცით ახლა რა რაც არის და ისე სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან დამჯერი ბავშვი ვიყავ მშობლებისთვის. პრობლემა ჩემ მშობლებს ჩემგან ნამდვილად არ ყოლიათ, რომ აი რაღაცა გაიქცევიან, დაიკარგებია რაღაც ესეთი რაღაცები, ჩემთან არ მოდიოდა, მაგრამ აი სიგიჟეებს ეძახით, ეხლა შატალოზე წამიდოდით, რაღაცა ჩუმად, ხო იცით, რომ არ მერე რაღაცა დირექტორი, რაღაცა ესეთი რაღაცები კი ხდება. ექსპერიმენტები თუ კიყართ? ექსპერიმენტები გააჩნია. ეს საკუთარ თავზე თუ ჩაგიტარებია რაიმე ექსპერიმენტი? კი, ჩამიტარებია ბერჯე და ზოგი გამოსულა და ზოგი არა, ხო? მოგწონებიათ? აი ექსპერიმენტი, მაგალითად, აი საკუთარი გაგიკრება რომ შეიცვალოთ, თუმცა ესიც ხომ ექსპერიმენტია. იცით რაშია? კი, როგორ არა. აი ახლა ჩემ დროს, ჩემ ბავშვობაში, როდესაც თინეიჯერი ასე ვთქვათ, ახლა თინეიჯერები ქვია, ჩემ თინეიჯერობის დროს კონცერტი ეს პერიოდი არის ყველაზე მეტად. ხო, ეს პერიოდი როგორი იყო? ის ექსპერიმენტებთან დაკავშირებული და სიგიჟეებთან. არისო მოდაში ისა ხეულით მე. ნუ ამას ძალიან განვიცდიდი მე, იმიტომ რომ ჩემი საკუთარი ბუნებრივი არის ეს ხეულით მე. ნუ წარმოგიდგენთ, მაშინ არისო ეს ახლა უისწორებენ 1000 საშუალებები არის მეში, რა ქვია, საბარიკ მახეროებში რაღაცა ის სპეციალური უთხოვნა და სპეციალური და რაღაცა. ესენი არაფერი არისო. ეხლა მე წარმოიდგინეთ რა მდგომარეობაში ვიყავი. დაუძახებდი მეზობლის გოგოს, გადავწევდი თავსეცე და პივით, ლუდით, ლუდით, ლუდს წავისავდი თავში, მე რაღაცნაირად. ხო, ლუდი და მე აი ესე გადავწევდი და ერთხელ მახსოვს ისეთი სუნი იყო, დამპირი და ვაიმე, რა იცის, რა იცის ძალიან თურმე ჩემით მაიწვის. აი ეს პერიოდი რომ მე რაღაცნაირად ჩემ თავს ვაშაყირებ ხოლმე, უზიდამეცო რომ შემოვიდე ეს ხეულით მე მოდაში და ასე ვთქვათ, ამოვისუნთქე და დავისვენე. ხო, მაშინ სორითმებით დავდიოდი. მე რა გაუშვიდა, გაუშვიდა. ახლა რას ისწავლეთ სიამოვნებით, დრო რომ გქონდეთ? რას ვისწავლიდი? დიახ. სწავლას იმერებდე, ხო იცი შვილო, ეხლა მაგალითად ჩამომივიდა ახალი მანქანა, რომელსაც ვწავლობ. როგორ ვწავლობ? ხა ტარებას კი არ ვწავლობ, მაგრამ სულ სხვა რაღაცები აქვს, რაღაცა კნოპკებზეა, რაღაცა სხვანაირად არის ისარი. უკრა თანამედროვე მანქანა ყავთ. ხო, ხო, რაღაცა, ნუ შედარებით იმასთან ის გავყიდე და ეხლა ახალი მანქანა სხვათა შორის აი. გიოცავთ. დიდი მადლობა აი ამ გადაღების ფულით. რომელიც აი ახლა რო გადავიღეთ, რო გითხარით, პოზე იმ ფულით ვიყიდე ეს მანქანა, ეხლა ჩამომივიდა და აი ამას ვწავლობ. სულ სწავლობ რაღაცას, მე ახალგაზრდებიდან სულ სწავლობ რაღაცებს, სულ მაინტერესებს, სულ ისა სიბერემდე მართლა სწორი ნათქვა მიყופილა, სულ უნდა ისწავლო რაღაცა. რა შეერგენენებათ ფულის დახარჯვა? ვაიმე, ძალიან მიყვარს ფულის დახარჯვა, როცა მაქვს. რომელიც ეხლა ვის არ უყვარს? არა, არ მენანება ნამდვილად.
აი გოგოები წავალთ ხოლმე დავწდები დაქალები კი დაქალები კაფეში იმაში ნამდვილად არ მენანება ჩაცმა მიყავს კარგი ტანსაცმელი რაღაცა თუ მაქვს ეხლა სხვათა შორის მინდა გითხრათ რომ მე ძალიან დიდხანს ტანსაცმელი არ მიყიდი იმიტომ რომ კავკასიური ცარცის წრე გეცოდინებაც ეს სპექტაკლი ჩვენ მოვიარეთ ამ სპექტაკლის მსოფლიოს სადაც იქიდან ჩამოქონდა ყველაფერი და ამჯერად უფრო იოლი იყო ჩვენთვის. ხო და ისე რომ ფული როცა მან ძალიან მიყვარს იმ ტიშუნა დახარჯო. კი კი კი. რას ვერ აპატიებთ ადამიანს? ვაიმე ძალიან ბევრამეს. მაგრამ ამ დროს უნდა გითხრათ რომ არა მაქვს გამყოლი გული. აი რაღაც ადვილად შეგიძლიათ დაივით. კი, კი, ადვილად, აბსოლუტურად. ნუ ახლა რაღაცა ისეთი საშინელება თუ არ მოხდა. არა, მაგრამ უცბად რაღაც ესე ემოციური ვარ, უცბად მეწყინება რაღაცა, მაგრამ ძალიან ჩქარა გამივლის. ყველაზე დიდი გავლენა ვინ იმოქმედა თქვენ ცხოვრებაზე? მოახდინა. როგორც მსახიობი ალბათ, ხო? როგორც სპეციალობასთან დაკავშირებული. ცხოვრებაში. თქვენი ცხოვრებაში ვინ იყო ეს ადამიანი, რომელმაც იმოქმედა და ყველაზე დიდი გავლენა მოახდინა თქვენზე? ასეთი ადამიანები ძალიან ბევრი იყვნენ. მე მქონდა იმის ფუფუნება, რომ ჩემ მეგობრის мама იყო ირაკლი აბასიძე, რომელსაც ძალიან კარგად ვიცნობდი და მაგალითი იყო ჩემთვის. ხალბატონი ვერიკო ანჯაფაიძე, რომელთანაც მქონდა ურთიერთობა ეს დიდი. ხალბატონი სესილია ვახსენე უკვე. ბატონი იაშა ტრიპოლსკი, ხალბატონი მედეა ჩახავა, რომელიც იყო არ ვიცი მე რაღაცა არაჩვეულებრივი ადამიანი და ჩემი უფროსი მეგობარი. ჩვენ სხვათა შორის გოგოები რო დავდიოდით ხოლმე, ხალბატონი მედეა როცა ცოცხალი იყო დაყვავდა ყოველ შაბათს დავდიოდით ხოლმე რესტორანში და ხალბატონი მედეა. ბედნიერება რომ ესეთ ადამიანს ხო, ნამდვილად ძალიან დიდი ბედნიერებაა და მე უკვე წამოვიდნენ გოგი ხარაბაძე, მე უკვე აქეთ ნანა ფაჩუაშვილი, ზეიკო ბოცვაძე, ჩემი უფროსი მეგობრები, ბატონი ელდარ შენგელაია, რომელიც რა ვიცი, ჩემი კომირია, გიორგი, ჩემი რეჟისორი შენგელაია, რომელსაც გადამიღო და მითხრა, რომ ნუ მოკლედ უამრავი არაჩვეულებრივი ადამიანი უნდა დამიდგაო მე, გიორგი გადამიღო ვერისუნდის მელოდიებში და რატო მეთქი და იმიტომ რომ ბავშვობიდან მანანდა პირდაპირ ბოზებზე გადაგიყვანეო ვერისუნდის მელოდიებში ყოველგან თამაშობ კახვას და აი ასე რომ ძალიან კარგ ხალხს არ მქონდა, ზოგი აღარ არის სამწუხარო, ზოგი ცოცხალია ღმერთმა კარგად ამყოფოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ბედნიერი წლები გქონდათ? კი, ნამდვილად ძალიან ბედნიერი ბავშვობა, კარგი წლები, როგორც კინოში, ისე თეატრში და ერთი დღით ვის გაუცვლიდით ადგილს? ერთი დღით ვის გაუცვლიდი ადგილს? დიახ. არავის არ გაუცვლიდი. ისე მე თვითონ ვიქნებოდი. ისე თქვენ იქნებოდით? კი, კი, იმიტომ რომ ეს უფრო ის არის რა, რეალურია. რეალურად ასეა. როგორია თქვენი საოცნებო თბილისი? ჩემი საოცნებო თბილისი არის ის თბილისი. ისე დაიწყეთ კიდე საუბარი, რომ მაშკარად ნაფიქრი გქონდეთ ამაზე, ხო? კი, აი ჩემი საოცნებო თბილისი აი რომელიც იყო ის თბილისი ჩემს ბავშვობაში. ბევრი რამე შეიცვალა, ბევრი კარგიც გაკეთდა, ყველაფერი ცუდი კი არა, ბევრი კარგიც გაკეთდა, მაგრამ რა შეიცვალა? აი ეს თბილისი მენატრება. მენატრება ის თბილისი, როცა ძალიან კარგუბაში დავიბადე და გავიზარდე ვერაზე. დიახ. ხო, ვერისუბნელი ვარ. ძალიან კარგი ხალხი ცხოვრობდა. ძალიან ლაღი ის იყო, იცით, დამოკიდებულება, მეზობლები, ნიაზდიასამის ხელში გავიზარდე, ჩვენ ერთი კედელი ჰქონდა, ოჯახის წევრები ვიყავით, ძალიან ბევრი კარგი ხალხი ცხოვრობდა, ქართლოს კასრაძე ცხოვრობდა, ბიძინა ავალიშვილი სკულპტორი გამოჩელი, ნინო ანანიაშვილი ეხლა სხვაგან ცხოვრობს და ნუ აი ესეთი კარგი უბანი იყო მოკლედ ძალიან, ლექსოთორაძე ჯიმიკ ვერაზე ერთად დათო ყიფიანი ფემოთელი ეს ერთი ის არის ლაშათა მუკაშვილი ჩემი მეგობრები ბავშვობის გია ფერაძე რომელიც იყო ჩემი სულ ბავშვობის მეგობარი მე უკვე ინსტიტუტშიც ერთად ვიყავით და ფილმშიც ერთად ვთამაშობდით და თეატრშიც ერთად ვიყავით და აი ეს ძველი თბილისი მენატრება რომ გამოვივლიდით ჩვენ დავდიოდით ლაღიძის წლები იყო მაშინ. დიახ. ეხლა გაიხსნა ისევ ქვევით, ნუ ზევითა არა, მაგრამ აი იქ იყო
ჩვენი ზეინი, რომ ბავშვები წამოვიდოდით ესე და სეირნობდით რუსთაველზე და მოვიდოდით, ლაღის წყლებში შევიდოდით და მივირთმევდით ხაჭაპურს, იმ ლაღის წყლებს დავლებდით და წამოვიდოდით. უკან ეს იყო ჩვენი ძალიან დიდი, ჩვენ არც კომპიუტერი ჰქონდა, ჩვენ არ ჰქონდა ესეთი ფუფუნება, ეხა თქვენ რო გაქვთ. თუმცა ეს რა ფუფუნება, ალბათ ის უფრო ფასეული იყო ერთმანეთთან ურთიერთობა და ესეთი თამაშები, თუმდაც ლაღიძის ძალიან კარგი ურთიერთობები იყო, ყველა ვიცნობდით. აი უბანში ვთქვათ, ვიღაცა ქვემო ვერა, ეხა რო ეძახიან ქვემო ვერაზე, ვინც ცხოვრობდა ისინი ერთმანეთს ეძახდით, ჩემი მეზობელია. აი ერთი ძალიან დიდი სიყვარული ხო? ძალიან დიდი სიყვარული და ძალიან კარგი ურთიერთობა და ძალიან კარგი წლები და კარგი თბილისი. როგორ მომავალში გსურთ ცხოვრება? კარგში. კარგში ძალიან მინდა, რომ კარგი მომავალი იყოს აიხლა ახალგაზრდებმა, ნახონის კარგი წლები, რაც ჩვენ ნახეთ ნებირადად, მინდა რომ აი ახალგაზრდობას მოვიარებ სოფლიო. ძალიან კარგ ხალხს მქონდა ურთიერთობა, კარგი ბანში გავიზარდე და ომი არ იყოს და მშვიდობა იყოს და არ იყოს აი ეს აგრესია, რაც ახლა წამოსული, მინდა რომ არ იყოს. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, ასეთ მომავალს გისურვებ. უღრმესი მადლობა. კარგ მომავალს და წარმატებას. მადლობა, მადლობა, ძალიან დიდი თქვენც ასევე. ძალიან დიდი მადლობა, რომ მობრძანდით. დიდი პატივია ჩვენთვის, ძალიან გვყვარხართ ყველას. სამწუხაროდ ჩვენს გადაცემაში არსებული დრო ამოიწურა, მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. დიდი მადლობა.